ქუთაისში არსებულმა ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრმა მდებარეობა შეიცვალა. ცენტრი ამდრომდე ბარათაშვილის ქუჩაზე ფუნქციონირებდა. ამჯერად კი ნარკო დამოკიდებულ ბენეფიციარებს დუმბაძის ქუჩაზე არსებულ განახლებულ შენობაში მოემსახურება. ჩანაცვლებითი თერაპიის განყოფილება ქუთაისში ადგილობრივ 800-მდე პაციენტს ემსახურება. უახლოეს მომავალში ამბულატორიული ცენტრის გახსნაც იგეგმება, სადაც მოხდება ნარკოლოგიური შემოწმება და შესაბამისი ცნობის გაცემა. ძველი შენობა იყო ამორტიზირებული შენობა, გარდა ამისა ჰქონდა სამი გასაცემი სარკმელი, საიდანაც გაიცემა ბენეფიციარებისთვის პრეპარატი. ეს მუდმივად იყო რიგის და დამამკოლებელი, გაცემის დამამკოლებელი საშუალება. ამ ახალმა შენობა მოიქცა ის ამიტაზე, ჩვენ ვაქვს ხუთი გასაცემი სარკმელი, შესაბამისად უფრო სწრაფად ემსახურებით ამ ადამიანებს. გარდა ამისა მნიშვნელობა აქ ის, რომ ლოკაციის ცვლილება თუნდაც სოციალური ფაქტორების გათვალისწინებითაც მოხდა, არამხოლოდ ამორტიზირებული და არამხოლოდ ექიმთა და ადგილობრივი მომსახურე პერსონალის კომფორტის გამო, არამედ საშუალება მოგვიცა გაცილებით უფრო შვიდ გარემოში, იგივე ფსიქოთერაპიული განყოფილება, იგივე სოცმუშაკის ინსტიტუტი, გაცილებით უფრო კომფორტულად და გაცილებით უფრო ხელმისაწვდომი გამოიხადა ყველა იმ ბენეფიციარებისთვის, ვინც ჩართული არის. არ არის ის მარტო პრეპარატის გაცემის პრობლემა. აქ არის როგორ მუშაობს ექიმი და როგორ მუშაობს ფსიქოთერაპევტი პაციენტთან და როგორ მუშაობს სოცმუშაკი პაციენტთან. წინა ლოკაცია, სადაც იყო ეს დაწესებულება, პრაქტიკულად იმპირობებს არაკმაყოფილებს და სრულყოფილად. და მე როგორც ამ უბნის მაჟორიტარი, ჯანდაცვის კომიტეტის წევრი, ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტის წევრი, მე დავინტერესდი ამ პრობლემით, ბევრმა მომმართა. შუამდგომლე ჯანდაცვის სამინისტროში, ეკონომიკის სამინისტროში, მაქსიმალურად დაჩქარებულად, რაც შესაძლებელი იყო, და შეიქმნა სხვათაშორის ძალიან კარგი სერვისი. შეიქმნა ეს სერვისი, იმიტომ რომ ხახმა მიიღონ სრულყოფილი მომსახურეობა. აქ არის სოცმუშაკიც, აქ არის ფსიქოლოგიური დახმარებაც და პრაქტიკულად ადამიანი აქ შემოსული, რაც დღეს სახელმწიფო შეუძლია დახმარება გაუწიოს ბენეფიციარებს, კომპლექსურად აბსოლუტურად ხდება.